გითხრათ, კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ყოველთვის ვერიდებოდი ამას, რომ ვინმემ არ ჩამითვალოს თავის ქებაში. ახლა იძულებული ვარ პირდაპირ ეთერში, მე მგონი საერთოდ არ ვიცი, პირველად შეიძლება არა, მაგრამ ხო იცით რომ ყოველთვის იძულებული ვარ თქვა. მე ვარ საქართველოს ქართკახეთის ბოლო მეფის გიორგი მე-12 შთამომავალი. ქალიშვილის ხაზით. მე გახლავართ ერეკლე მეორე შთამომავალი. ვინც არის ეხლა ტახტის პრეტენდენტი, ნუგზარ გრუზინსკი არის ჩემი უახლოესი ნათესავი, უახლოესი. მე გახლავართ დადიანების შთამომავალი. გახლავართ გურიელების შთამომავალი. მე გახლავართ გიორგი სააკაძის შთამომავალი. ქეთევან დედოფალი დიდმოწამე არის ჩემი დიდი ბებია. მახმადიან ძმებს მინდა უთხრა, ჩემი წინაპრები არ იყვნენ მხოლოდ საქართველოს მეფე-მთავრები, სხვა ქვეყნის მეფე-მთავრებიც იყვნენ ჩემი წინაპრები და სრული პასუხისგებლობით ვამბობ, რომ მე გახლავართ ხამზა იყო მახმადის ბიძა. პირველი მახმადიანური სწავლებით, ესე იგი პირველ მოწამე მახმადიანად. ხამზაითთა შთამომავალიც ვარ. პირდაპირ მახმადის ალითთა შთამომავალიც ვარ. ომეიათთა და აბასითთა სხვადასხვა ხაზებით. მაგალითისთვის, ხო, რა თქმა უნდა, ქალის ხაზით. ვარ, რა თქმა უნდა, დავით აღმაშენებლის შთამომავალი მაგალითად, ასევე. და მინდა რომ იყოს კაფიოდეს გასაგები. და დღეს ვარ, ესეც ერთ-ერთი მიზეზია, რატომაც ვარ საქართველოს, სრულიად საქართველოს თავადაზნაურობის წინამძღოლი.